ჯანდაბას მესამე ნაწილსაც გადავიღებ, რადგან შენ მეცნოდით. მხოლოდ, ანუ არ მქონდა მოწმება და მე თვითონ მოვუწმე ერთი ლაიქი. მეცოდებით და 10 ლაიქი ქონდა ვიდეოს. ვიდეოს კი არა, ნახვა ქონდა. 10 ხო და გადავწყვიტე კიდევ გადამეღო. თორე მეცოდებით ახლა სერიალი რომ არ გამოვუშვი, კარგი. მოდით გაიღვიძეთ დღესაც რა არის უკვე მესამე დღეა რაც გაღვიძებთ. რა არის თქვენ გაღვიძებთ, თქვენით არ შეგიძლიათ რომ გაიღვიძოთ ხალხო. ვაიმე ისევ შენ, ტვინი გამიბურღე. ხო, მაგრამ თუ მერიკოვ რომელიმეს წაშლის, მგონი ეგ უკვე ვიცი, იმედია კიდევ არ მოგვატყუებენ როგორც წინა დღეს იყო. ანუ გუშინ რომ იყო. ხო, მეც მაგის იმედი მაქვს. და თუ ეგ მოხდება, მაშინ მე არ წამშლი ჩათვალე. აუ, კარგი რა, ახლა მეტყვით რომ მე წამშლის. შეიძლება წამშალოს, რადგან ეგრე ხშირად არ ვთამაშობს. მაგრამ, ანუ ეხლა დაიწყო რომ ხშირად არ ვთამაშობს. და შეიძლება წამშალოს. ოხ, შენ ძალიან გეშინია, მე უფრო მეშინია, რადგან დღეს უკვე 2 წელია რაც არ ვთამაშობ. რა უბედურებაა. მოიცა, მოიცა. რამდენი ხანიო მაგ მგონი 4 წელის იყო. ან სამის, არ ვიცი. მაგდენზე როგორ თამაშობდა, მაგრამ მე ახლა გადმომწერა, ახალი ვარ. მაგრამ უკვე დიდი ხანია რაც გადმომწერა. და ამიტომაც ძალიან ვუყვარ უკვე, ანუ ძალიან მოვწყინვარ რა, ყოველ დღე მთამაშობს. კარგი ხალხო, კარგი, ეჭვიანობა, ეჭვიანობა. კარგით ხალხო რა, მე არ წამშ. არც მე უკვე იცით რომ ქართული ენა ვისწავლე და არ მწამშლის. მე მგონი წამშლს, მაგრამ რაღაცებს აკეთებს. თუ რა ვიცი, რეკლამებს გამოიხმარებს ერთ იმედში ვერ გადის. ანუ როგორ ავხსნე ახლა? ანუ ვერ გადის რა ამ სეზონს. 62-ზეა და ვერ გადის. არც მე, რადგან ჩემით ვიდეოებს იღებს. კარგი, დაიმალეთ ახლა მერიკო მოდის და დაიძინეთ. მგონი, ანუ არ მithქვია რომ ანუ მგონი არ ვთქვი, რომ მე ყოველთვის მავიწყდება ჩემი პასუხი, მგონი არ მეთქვია რომ მე არ წამშლის, არ კი არა წამშლის. წამშლის. ახლა დაიძინეთ მერიკო მოდი. უი, ერთი წავშალე უკვე. კარგი, ჯობია დავუბრუნდეთ ჩემ საქმეს, ძალიან ბავშვური თამაში იყო. ბავშვური თამაში თქვა ამაზე. ხო და მაგიტომ წაშალა. ხო, აბა რა იქნება, ქალი 6 წლისაა.